Gia, მოგესალმები, ჩვენ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. Პრაქტიკულად საუბარი არის ძალიან მულტიმედია ინსტრუმენტების გამოყენებაზე პოლიტიკური ბრძოლის კუთხით და მაგრამ ახალი ამ რაკურსში არის ის, რაც მე შესავალში ვთქვი, რომ ეს უკვე ცდება პოლიტიკურ ორთაბრძოლას. Არის რაღაცა კამპანიის დროს მით უმეტეს სხვადასხვა დაპირისპირების დროს პოლიტიკური პარტიები და მით უმეტეს მასთან აფილირებული მედიები ცდილობენ ერთმანეთთან ესე ვთქვათ ოპონირებას, მაგრამ როდესაც ქვეყანაში გაქვს საგანგებო მდგომარეობა, ეს ცდება, ანუ რაღაცა იცვლება, ხო, დამოკიდებულება და წინა პლანზე გადმოდის რაღაცა კოორდინებული. დღეს უბრალოდ გუშინ ღამე Facebook-მა პირდაპირ დაადანაშაულა ნაციონალურ მოძრაობა, აი პირდაპირ ხაზგასმის არის ეს ნათქვამი, ხა მე სიტყვების უტრირებას არ ვაკეთებ, ნათქვამი ის, რომ ისინი ეწეოდნენ აი ამ დროს, ამ პანდემიის დროს ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯების დისკრედიტაციას. Tu gaetsani am gatskhadebas, ras pikobda, shemdeg visaubrot im statuse ukve rats telemedias ekheba da ras dilit gaakete. Ah, mogesalmebi, mivesalmebi maqurabels, samtsukharu realoba aro sakartvelos ori hibriduli omi ak, rogorc rusetan, aseve nats mozdraobastan da mastan afilirebul, ase vtkat organizatsiebdan tu egre tsodebul damoukidebel da miukerdzrobebul ekspertebta. Sakme imashia ro Facebooki ambobs pirdapir ro ეკლესიის ტერია, ნაციონალური მოძრაობა, არის ასევე COVID-19-ზე სხვადასხვა fake news-ების და დეზინფორმაციის გამავრცელებელი და ეს ზუსტად ერთ-ერთი ჯდება, რასაც აკეთებს რუსული სპეცსამსახურები, რუსული ტროლები, ბოტები ევროპაში და ამერიკაში, რომ დეზინფორმაციას ავრცელებენ კორონავირუსზე. ასევე აკეთებენ იგივეს ჩინელებიც, ხო? უყურეთ, ჩინელები ჩვენ ლუგარის ლაბორატორიაზე არ ფსარ ამობენ, რუსები ამობენ, ხო? იზღადარჩენიათ და თითქმის უკვე გაკეთებული აქვთ გვარამ ვიზიებს და სხვებს, რომ ამუნათებენ ჩვენ ექსპერტებს. Არა, ისინი ლუგარის ლაბორატორიას შეეთქვეს და მე მახსოვს ეს ნაცვეთი მისი ეთერიდან, როცა ის იზახდა, რომ მოიცა როგორ, ანუ დაგეგმილი როგორც იყო, რომ ეს ააშენეს ამერიკელებმა და გადმოსცეს ქართულ მხარეს, მან ეს ამბავი აქცია სენსაციად, როცა გაიგო, რომ რამდენიმე წლების წინ ეს მართლაც ეს ტრანსფერი განხორციელდა და ქართული მართავენ. მისი აზრით, რა თქმა უნდა, დღეს ხელისუფლება აქ არის რუსული ხელისუფლება, შესაბამისად ლუგარის ლაბორატორიას მისი აზრით მართავენ რუსები. ეს მას პირდაპირ აქვს, რა თქმა უნდა. ხო და რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ხო, იმიტომ რომ ეს არის მავნებელი. ერთი არის, როდესაც ვრცელდება შეთქმულების თეორიები და ყველა ეს სასაცილო ამხრივ ასე არის, ეს გადაღებული 5G-ს თემა, ხო? ეს არის რაღაცნაირად კავშირში რაღაცა ჩიპები, ხო, აი ძალიან სასაცილო თემაა, თუმცა სერიოზულად არის ეს მოდებული და ეს არის ჩვეულებრივი კონსპიროლოგია, რომელიც სხვადასხვა დროს ვრცელდება და ვიღაცა მედია საშუალებებმა ან ინტერნეტში შეიძლება მართლა ეს, იმიტომ რომ სენსაციურია, ადამიანების ყურადღებას იპყრობს, ეს გაავრცელოს. მაგრამ მეორეა, როდესაც შენ მიზან მიმართულად, როდესაც ხორობ ქვეყანაში, ხელისუფლება დგამს ნაბიჯებს პანდემიის შესაძლებლად და შენ საერთაშორისო აქტორები და შენ ძირს უთხრი ამ ქმედებას და თესა უნდობლობას, რაც პირდაპირ საფრთხის ქვეშ აყენებს შენ ყველა იმ ქმედებას, რასაც ხელისუფლება დგამს. ამას ხარჯავ ფულს, ფინანსებას, რომელიც ეს სამი თვე მაინც იღებს სახელმწიფოდან, ხო, იმიტომ რომ პარტია ხარ ოპოზიციური და იღებ. და ამ დაფინანსებას რო იღებ და არ მუშაობ, ხო, თითქმის და დესტრუქციაზე ხარ. ჰუმანურობაც არ გაგაჩნია, რომ შენ ამ მრჩეველს მაინც დაეხმარო, შეჭირებულები ხო ყავთ? არა, ფულს ხარჯავენ, რომ ებრძოლონ ეკლესიას, ებრძოლონ ქვეყანას და ეს არ ვიცი რა. ანუ მაგას ვიძახი, არსებობს რაღაცა პოლიტიკური ბრძოლა, გასაგებია, მით უმეტეს ამერიკა არის ამის ესე თუ დააკვანი ამერიკაში რო არსებობს, მაგრამ ასევე ჰუმანურები არიან და იქ რო რეკლამებს ამოვე და იქ რო ხოცავენ ერთმანეთს, ახლა პოლიტიკური კამპანიის დროს, ნუ ჩვენ შეიძლება მაგისგან შორს ვართ, მაგრამ ხომ არსებობს რაღაცა საზღვარი ჩვენს რეალობაში, რომელსაც არ შეიძლება ხო გადალახო, ხო? ეკლესია იყო ესეთ საზღვარი, მაგრამ გადალახულია და იქ პირდაპირ რამდენიმე, თქვათ იმ ანგარიში, Facebook-ის ანგარიში რამდენიმე სკრინი, რაც არის სანიმუშოდ გამოტანილი, ნუ უკვე გასაგებია რა ტიპის მასალებს აწარმოებდნენ ეს გვერდები. მათ უკვე ევროკავშირის სტრატკომიც დაინტერესდება, რომელიც დეზინფორმაციას ებრძვის რუსულს და ჩინურს და ხა ქართულიც გაჩნდა ნაცმოძრაობიდან და სატელიტებიდან. სხვა შორის არ არის გამორიცხული, რომ ამ კამპანიაში დეზინფორმაციაში მონაწილეობდნენ სხვადასხვა ანალიტიკოსები და ის სატელიტი ორგანიზაციები, რომელიც აფილირებული არიან ნაცმოძრაობასთან, მაგრამ
ასქვათ აფიშირებულად ისინი თავიან თავს პროდასალურ ძალად წარმოაჩენენ პროდასალურ ანალიტიკოსებად, მაგრამ გაირკვევა კიდე ყველაფერი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეს ტექნოლოგიები ისეთია, რომ ეს ყალბი გვერდები კი იშლება, მაგრამ გარკვეული პერიოდის მერე ისევ ჩნდება. ხო, და ამიტომ მონიტორინგს აწარმოებს პერიოდულად Facebook-ი ასეთი გვერდები. ასევე შენს მონიტორინგს აწარმოებს და ხშირად აკეთებ ხოლმე კვლევებს და ანახლებ შენს კვლევას აი ამ ორგანიზაციებზე, რომელიც არიან ნაცმოძრაობასთან დაკავშირებული. დილით ქონდა სტატუსი, რომელიც ეხებოდა უკვე ტელემედიას. ხო, მოსახლეობა ჩვენ მაყურებელს ალბათ ყველას არ უნახავს ეს და თუ შეგიძლია ორი სიტყვით რას გულისხმობდი და რაზე იყო შენი შეფასება გაგეთებული? საქმე იმაშია, რომ ასე ვთქვათ, თბილისში, საქართველოსში არიან ბევრი სხვადასხვა სანდო წყაროები, მათ შორის იმ ადგილებში, სადაც ვთქვათ ნაციონალების გავლენა არის. ის მითი და რაღაც ახალი მოიგონეს, რომ თითქოს ნოდარ მელაძემ და ნიკა გვარამიამ იჭხუბეს და გაიბუტნენ წამოვიდა, არის მითია, ტყუილია. პირიქით, სააკაშვილმა თავისი კონტროლის ქვეშ მოიქცია ტევე პირველი. ამას ნახავთ ჩვენა, თუ მე ტყუი, მაშინ დავინახავთ, მაგრამ რეალობა გვაჩვენებს, რომ აწი, რასაც ტევე პირველში გავა, უმეტესობა იქნება სიყალბე, ფეიკი, რაც თავარ არხზე, თავარ ტელეკანალიზაციაზე არის, ხო? აი ესეთები გაჩნდება ტევე პირველზე. ამიტომაც არის იქ ფილდ კომანდერი ნოდარ მელაძე, რომელიც ფეიკების დიდო სტატია. აი ეს არის შენ მიგაჩნია, რომ მისი გადასვლა ამ ტელევიზიაში ნიშნავს მისი სარედაქციო პოლიტიკის შეცვლას და მისი ამ შინაარსის და მასალების დამსგავსებას იმ შინაარსზე, რაც გადის მთავარზე. მაგრამ კარგი, და ამით უნდა ჩადავალოთ ჩვენ როგორ შეიძლება ყველაფერი, მაგრამ იქ მუშაობენ ადამიანები, ანუ რამდენად ფიქრობ, ეხა ეს შენი ვერსია, რამდენად შეიძლება იყოს გაზიარებული. რა თქმა უნდა, უბრალოდ დამაჯერებელია იქ ერთი ასპექტი, რომ წარმოუდგენელია უბრალოდ აი ესეთი ბირთვის გახლეჩვა და რა უნდა მომხდარიყო ეხა კონფლიქტი რო გადასულიყო, ხო? ეხა ეს ვაშაძეს დაუჭირეს, ეს ნაწილი გასაგებია, მაგრამ როცა ადამიანი გადადის სხვა ტელევიზიაზე, სადაც მუშაობენ სხვა ტიპის ჟურნალისტები, ეს მაინც არ არის, ხო? რა გულთქმით, მისი განაყოფი, როცა რუსთავი ორიდან ორი ტელევიზია დაიბადა. როგორ ფიქრობ, ეს შიშები, რაც შენ გამოდა ის შენი ვარაუდა პროგნოზი, რაც შენ გაქვს, რამდენად გაზიარებულია? დაეთყოთ უკვე, გააკეთეს ერთი სიუჟეტი ჩემზე, რომ ვითომ პრორუსიო რაღაცა სისულელე კვლევაზე დაყრდნობით ისე, რომ მე არც დამირეკეს. აი ეს რა ჟურნალისტიკაა, ხო? ჩემზე აკეთებენ სიუჟეტს და არ მირეკავენ და ან დაამტკიცე, ანუ არყავენ ასეს შემდეგ, ხო? აი ეს რა ჟურნალისტიკა არის. და იგი გამეორდება ეს ყველაფერი. იქნება და იქნება ასეთი სისულელეები, ფეიკები, ტყუილები და მეორე დაღმასვლადი რეიტინგი. ხო, საინტერესოა, ასევე საინტერესოა ეს კარგი გამახსენე, მნიშვნელოვანი იქნება, რაც ატლანტიკური საბჭო ძალიან აქტიურად არის აი Facebook-თან თანამშრომლობაში ჩართული და ძალიან სამხრივად მუშაობს. კარგი იქნება ჩვენ მაშინ წინა სკანდალის დროს ქონდა მცდელობა რომ მოგვეყვანა ამ ორგანიზაციის მესვეური, თუმცა მაშინ ეს არ გამოვიდა და მართლა ძალიან საინტერესო იქნება მასთან საუბარი სტუდიაში. კიდე ერთი ბოლო თემა, რომელიც სულაც უნდა შევეხოთ, ეს არის ეს მედიასთან და პრესასთან არის დაკავშირებული, ეს არის Freedom House-ის ანგარიში. მე ჯერ ვერ მოასწარი მისი გაცნობა, თუმცა ეს უკვე გამოქვეყნდა. რას ფიქრობ, თუ წაიკითხე შენ და რა შეფასებები აგეთებული? Freedom House-ი ზოგადად რეპუტაცია შელახულია მას შემდეგ, რაც მან გაბედა და ცალკე ქვეყნის სტატუსში, ეგრეთ წოდებული სახელმწიფო სტატუსში დაიწყო კვლევა აფხაზეთი. ანუ აფხაზეთი თურმე მათთვის სახელმწიფოა. და ამით Freedom House-მა შეურაცხყოფა მიაყენა 100,000-ობით აფხაზეთიდან დევნილ ქართველს და სხვა ეროვნების მოქალაქეებს. და რაზე უნდა ლაპარაკოთ? აფხაზეთს აფხაზეთს იკვლევს როგორც ცალკე ქვეყანას, ხო? სამხრეთ ქვეყანას და იქაც ეგრე აკეთებს. და ოკუპანტი რუსეთში დემოკრატია უფრო ასე ვთქვათ დაბალდონიშნულზეა Freedom House-ის კვლევით ვიდრე აფხაზეთში. აფხაზეთში ჰიბრიდული დემოკრატია თურმე, ხო? სახელმწიფო აფხაზეთში, ეს ხო შეურაცხყოფელია და აი რა კვლევა უნდა დადოს აწი Freedom House-მა ისეთი, რომ დამაჯერებელი იყოს, ხო? ჩვენ არაერთხელ მოუწოდა ქართულმა მხარემ, მათ შორის ანალიტიკურმა, ესე ვთქვათ, სფერებმა, ექსპერტებმა, მაგრამ არაფერი არ შეცვლია. წლიდან წლამდე აფხაზეთს იკვლევენ როგორც ცალკე სახელმწიფოს. ხო, ეს ძალიან სამწუხაროდ დასანარი ფაქტია. დღეისთვის ჩვენ ასე ძალიან მოკლედ შევეხეთ ამ თემებს და ამოვწურეთ. ჩვენ ნახავთ როგორ გაგრძელდება ნაცმოძრაობა, უკვე შესაძლოა თავისი კავშირი უარყო თელა მექანიზმებთან, მაგრამ ამას ვერსად ვერ წავალთ.
დახოთ როგორ გაგრძელდება ეს თემა და ჩვენც იმის მიხედვით გავაგრძელებთ მის დაფარვას. დღეისთვის კი ჩვენი გადაცემა დასრულებულია.